რამდენიმე საათის წინ თბილისს ცნობილი ქართველი პიანისტი ალექსანდრე კორსანტია ეწვია. იგი ფესტივალის აღდგომიდან-ამაღლებამდე უცვლელი სამხატვრო ხელმძღვანელია. საფესტივალო საღამოები ქუთაისში 24 მაისს, დასკვნითი საღამოები ტრადიციულად ამაღლების დღესასწაულზე ბათუმში გაიმართება. ფესტივალი აღდგომიდან-ამაღლებამდე 2006 წელს კათოლიკოს-პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დაარსდა და ორგანიზატორის პატრიარქის საერთაშორისო ფონდია. იქნება კონცერტი ქუთაისში 22-ში, რასაც მე ველი ძალიან მოუთმელად, რომ პირველად პრინციპში ესეთი პირველი დიდი კონცერტი იქნება ამ ქალაქში. კიდე ერთი იქნება კონცერტი უკვე არა ფესტივალის ფარგლებში, თბილისის კონსერვატორიაში 27 მაისს. ორგანიზატორი დაახლოებით პატრიარქის საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი. დღეს ჩვენ ხვდებით ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელს ალექსანდრე კორსანტიას, რომელიც ჩაატარებს კონცერტს ქუთაისში 22 მაისს. და დასკვნითი კონცერტი გაიმართება ბათუმში 24 მაისს, სადაც კომპოზიტორი სოსო ბარდანაშვილი წასდგება თავისი მოქალაქეების წინაშე.